ეხა ოჯახი. ოპა. ოპა. აბა დაიწმე და ოჯახი. ნუ ხო ნაფიქრებ ხო დაკა. შენ აი ძალიან ეშმაკი გოგო. ჯერ ფლირტავიდან ხო დაიწმე და ყველაფერი იცი, თან კარგად ყვება და მაფი. არაფერიც არ ვიცი მე. ოჯახზე. ოჯახზე. ჰე. ა, кайф, всё. მიდი. ისე გერელი უგრევია. ოიც არა არა ხო. ტექნიკურად ნახე ელენე. ტექნიკურად შენც დაგარტყა და მეც ანეკდოტიული. ხო. აბა გურულებზე არაფერი მოყევი. დამარტყით ვიზია, მეც არ არის პრობლემა. დამცხედ ბატონო. დამცხედ არ არის პრობლემა. მოკლედ ქალი მიდის, წავიდა სათევზაოთ რა და ქალი წავიდა სათევზაოთ. ქალი წავიდა სათევზაოთ. ხო, ოჯახი, ქალი, ცოლი. ცოლი ვაიმე. ეთენდას გიმიცები ამერი წელი ანეკდოტებს ხები? არც ერთ ანეკდოტში არ მიდის ქალი სათევზაო. ჩემ ანეკდოტში მიდის ცოლი, ქალი, ოჯახი, ხომით ხარ ოჯახი? ოჯახი, ქალი მიდის სათევზაო. აი ეს არის. რატო მე მითევზავია მაგალითად? ლობოტას ტბაზე მითევზავია, ქალი არა ვარ? ვაიმე დედა. აი უკვე გაგაცინა, ჩემი პლუსია, ხედავ რა დაგაცინა. რა თქმა უნდა, მოკლედ ქალი მიდის ქალი ცოლი ანუ ქალი ცოლი მიდის სათევზაო და დაიჭერს ოქროს თევზს. აჰა. ხო და ეს ოქროს თევზი ამოყეთოს ხეზე და აბაო მითხარიო სამი სრულიო რა გინდაო და მერე გაგისრულებო და გამიშვიო და ეხა ეს ქალბატონი ცოლი ეუბნება რომ ქალბატონი ცოლი ეუბნება რომ არაო, მოდი სამი არ მინდაო, ერთი მინდაო. ხო. ერთი და იყოს ნახტიო რა ერთი აბაო ქისნენო ეს ცოტა ჰაერი რო აკლდება ხო ცოტა ქისნენო და მოკლედო მინდაო რა ჩემა ქმარმაო არაზდროს არ მითხრასო სიტყვა არაო აჰა ანუ რო ის გულისხმა რომ ამას ის მიყიდე ეს მიყიდე ის ეს და არაფერზე არა არ უნდა რა მარტო გულისხმა ხო რა მარტო გულისხმა მერე კარგიო თქო შეგისრულებო და ეხლა გამიშვიო და წავიდა გაცურა ჩვენმა თევზმა და მივიდა ეხლა ეს სახში და ქმარს ეუბნება რომ იცი რაო აი იქ მინდაო ხოლმე დასასვენებლად წასვლაო რაღაცა უთხრა და ხო გამიშვეფო რა მოდი რა ეტი მინდოდა დამდარება მაგრამ ამას დაადეთ თუ ეხლა რა ოჯახზე ოჯახზე ამა ხო თქვა ისე გურულებზე აბა არაფერი არ თვითონ აბა მიდამცხე ნუ ახლა თქვა ოჯახ ნუ რა მაინც კი ოჯახ შეეხება და მე ხო დაგარიგე შენ გაატარე აბა ხო ხო აა გადავაკეთე თუ აა მაგრამ ხო ოჯახზეა რა აი მიდი ოჯახზე იყოს კი მოკლედ ბავშვი პარკში არ დაიწყო. არა, არა. ბავშვი ეკითხებიანო, შენო, კაცო, იმისიო, რა ქვია, საურიადოლიძის ბაღანეი არა ხარო, შემთხვევითო და კიო საურიადოლიძის ბაღანეი ვარო, მაგრამ შემთხვევით თუ ვიყავი, არ ვიცოდი, მაი აბავიო. რაო, ტოჩი. კარგი გოგო ხარ, კარგი. ბრუძე, ხო, მეც გამახსენდა, თუ აღარ არის თუ. არა, არა, მოხევი, აბა რა გაგახსენდა. არა, ისე ხო, რაღაცა ცოტა ბუნდურად მახსოვს, რო ეკითხებიან, გურუ ბავშვს რო ეკითხებიან, რამდენი წლის ხარო, რა გურული ისიც მეორეც და 7 წლის ვარო და აბა, ო, ოჩახი ძიაო. აბა, იგჯობი არო, აი და ცხრა ის ვარ. აბა იჯობია ზოგი რა ვაიცხრა ის აბა იჯობია ვაიცხრა ის მე მოყევი კარგი ოჩა არა არა ძალიან კაი იყო ბატონიშორის მე მინდა გითხრა ელენე აღმოჩნდა რომ ნაცია ფლირტაობის გარდა კარგად წובה ანეკდოტი გადამეტიდა იმიტომ რომ აი ხა ჩემ გადაცემაში ამ წივერას ხერი ხარ რაცხას ხო იქნებოდა